ლედი მიქელაძე გვერთვება, რომელიც ძალიან დიდი ხანია უკვე სწავლობდა პოლონეთში 2012 წლიდან იქ ცხოვრობს, ვარშავაში მედია დიპლომატიას სწავლობდა, შემდეგ სიმღერით დაინტერესდა და ახლა თვითიზოლაციაში ესე გვართობს ძალიან საინტერესო ვიდეო რგოლებით და ლედი გამარჯობა დილან ფიდობისა. მოგესალმები ლედი. ძალიან ცუდად მესმის თქვენი ხმა. ვეცდებით რომ ხმამაღლა და გარკვევით გელაპარაკოთ, როგორ ხართ, რა მდგომარეობაა მან პირველ რიგში რომ გვითხრათ. ჩვენთან დაპაუზებულია ცხოვრება, უკვე მე 11 დღე არის, არ გვაქვს არანაირი უფლება, ასე ვთქვათ, გარეთ გავიდეთ, გამოკეტილები ვართ სახლში. გუშინ შემოიღეს ესეთი კანონი, ასე ვთქვათ, რომ სასეირნოდაც კი აღარ შეიძლება გასვლა, დაიკეტა პარკები. მაგრამ გამომდინარე აქედან აფთიაქები და მინიმარკეტები და სუპერმარკეტები მუშაობს. მაინც ანუ ეს დადებით მხარე გვაქვს. უბნის დატოვების უფლება არ აქვს და ზიარც სახლში. როგორ ირთობთ მოპატიეთებო? როგორ ირთობთ თავს სახლში რასაკეთებთ? იმიტომ რომ გარეთ რეალურად ვერ გადიხართ სამწუხაროდ და ძალიან გამკაცრებულია მან каранტინის ზომები. დიახ, ანუ სახლში რეალურად ძალიან რთულია. და მაქსიმალურად ვცდილობ რომ არ გავგიშდე, მაგრამ ანუ დავიწყე ენის შესწავლა. ცეკვა, ვარჯიშო, ღერი და ასე შემდეგ, უკვე ძალიან ვცდილობ რომ მაქსიმალურად ყველა ჩელენჯში ჩავერთო, ასე ვთქვათ, რაც კი არსებობს სოციალურ ქსელში. და რა ვიცი, როგორ გითხრათ. გარდა ვცდილობ რომ კედლებს არ დავაკეთო. სხვებსაც ძალიან ახალისებს და ართობთ ჩვენ გვაქვს ამის ამსახველი ვიდეო, პრინციპში შეგვიძლია რომ ნახოთ ეს ვიდეო. ხო, ჩვენ ცოტა ხანში ვნახავთ ამ ვიდეოს, თუმცა ლედი, აი ეს თქვენი ვიდეოები, რომელიც გავრცელდა საკმაოდ ისეთია, სახალისო და ოპტიმიストური, იმიტომ რომ ეს ჭირდება ჩვენს ზოგადად ყველა ადამიანს, ვინც დაზაფრული ამ ყველაფრით. რა გაძლევთ თქვენ ასეთი ოპტიმიზმის საფუძველს თუ ეს უბრალოდ ის არის რომ სხვები გაამხნევოთ სხვა ადამიანები? ნუ ცოტა ბანალური ვიქნები და ვიტყვი რომ ხვალინდელი დღის იმედი პირველ რიგში და აუცილებლად სხვა ადამიანების გამხნევება, იმიტომ რომ იმ ყველა სტრესია გაშემო. და მე თვითონაც ანუ სანამ გავიაზრე რომ უკვე ცუდად მიდიოდა ჩემი გონებრივი განწყობა და ანუ ასე ვთქვათ, ჩავიკეტე საკუთარ თავში, მივხვდი რომ ეს არაფერს არ უშველიდა და გადავწყვიტე რომ როგორც საკუთარი თავი გამერთო, ესე სხვა ადამიანებისთვისაც მეცად და რაღაცნაირად მიმეწოდებინა დადებითი პოზიტიური ენერგია. პოლონეთში როგორია მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა, როგორ იცავენ იმ წესებს, რაც დაწესებულია? каранტინიდან გარბიან აქაც არის. გარბი. გარბიან მანდაც, ხო? მანდაც არის, ანუ ერთი ადამიანი მოიპოვება ვინც. მაგრამ მაქსიმალურად იცავთ, კი, მაქსიმალურად იცავენ, ანუ ალაგ-ალაგ თუ დავინახავთ რამდენიმე ადამიანს, განსაკუთრებით ახლა, იმიტომ რომ იმ ხელა ჯარიმები დააწესეს, რომ არავის აღარ უნდა გასვლა ქუჩაში, მანქანებით დადიან და გვაფრთხილებენ რომ სახლიდან არ გავიდეთ. პოლიცია აჩერებს მანქანებს, რომ შეამოწმონ რა მიზნით გადაადგილდებიან. Ну, საკმაოდ გამკაცრებულია და ადამიანები მაქსიმალურად იცავენ უკვე. ლედი, მეც მაქვს ერთი კითხვა. მან საკმაოდ ბევრია ქართველი სტუდენტიც თუ ისე ასე ვთქვათ, მომუშავე ადამიანები ჩასული მან სამუშაოდ, ჩემი მეგობრებიც. თუ გაქვთ რამე ერთმანეთთან ასე ვთქვათ, გამხლევების ხრივ კომუნიკაცია ინტერნეტ სივრცეში ეხლა განსაკუთრებით ქართველებს თუ გაქვთ რამე შეხება ერთმანეთთან? არიკრიბები და არ ქეიპობთ. როგორც ქართველების წესი. ოღონ დისტანციურად. ჯერჯერობით არა, ეგ ცოტა გადაიწია. დისტანციურად. FaceTime-ის თურად. ნუ რა თქმა უნდა, კონტაქტი გვაქვს და რამდენიმე პოსტი შემხვედრია, ანუ არის Facebook page-ი, ასე ვთქვათ, პოლონეთში ყოფი ქართველების, რომ ერთმანეთს ეხმარებიან ძალიან, ვიღაც მან ძალიან კარგია, ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კი, ერთმანეთს უდგავართ ნამდვილად გვერდში. ლედი, საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა ევროპაში და არა მხოლოდ ევროპაში, იმას თუ როგორ ებრძვის საქართველოს კორონავირუს და როგორი კარგი შედეგები გვაქვს იმ კუთხით, რომ ნუ მართლა რაღაცნაირად ხერხდება ამ ყოველთვის შეჩერება ჯერჯერობით. გაქვთ არის თუ არა თვითონ პოლონეთში, აი იმ ადგილობრივ მოსახლეობა არ გულისხმობ ქართველებს, არის თუ არა ამასთან დაკავშირებით, აი მე ინფორმაცია გეუბნებიან თუ არა, აი თქვენს ქვეყანაში ესე მაგრამ მიდის რაღაცეები და ასე შემდეგ. კი, ანუ მიგზავნიან ხოლმე ლინკებს ჩემი ცხელი მეგობრები და საკმაოდ ამაყივარ და რასაც ვუყურებ, მინდა აუცილებლად აღნიშნო, რომ ძალიან მეამაყება როგორც გას საქართველოს ამ პრობლემის წინაშე. ძალიან მაგრა გავუმკლავდით, რეალურად მამა ჩემიც ცხოვრობს საფრანგეთში და იქაც საკმაოდ
ვიან დაიწყო რეაგირება ამ პრობლემასთან დაკავშირებით და ამიტომ შედეგები ნუ უფრო სავალალო არის როგორც ბევრ სხვა ევროპის ქვეყანაში და ძალიან მიხარია. თქვენც შენ სავსებ ხოლმე საქმე. ლედი ხوار გიფიქრია იმაზე რომ კი კარგია რომ მანთხარ და შენ საქმეს აკეთებ, მაგრამ ხوار გიფიქრია რომ ახ ნეტავე მე ჩემს ქვეყანაში ყოფილიყავიო, სხვათაშორის ეს ბოლო რამ ერთი კვირაა განსაკუთრებით აქტუალური გახდა საქართველოში ყოფნა და ის რომ ადრე ვინმე საქედან წასვლა უნდოდა ახლა არის პირიქით რომ ოღონდ ამ ქვეყანაში ჩამოიყვანა და ამაყობ ახ ნეტავი ახ ვარშავა და თბილისი ლენი რამდენი დაინფიცირებული მე მაინც უფრო კი მე ფიქრია და ან ბილეთიც მქონდა აღებული მაგრამ გადავწყვიტე რომ დავრჩე რადგან არ მინდა საფრთხეში ჩავაყენო ნებისმიერ ადამიანს ვისაც ამ პერიოდში გარეთ რო ვიქნები მექნება შეხება აი კიდევ ერთის მოქალაქეული წესი ისტორია მადლობა ლენი რამდენი დაინფიცირებულია ამჟამად ხომ არ ჩვენამდე სანამ მოაღწევს ინფორმაცია ხომ არ იცით შემთხვევით პოლონეთში ჩვენთან არის 1030 დაინფიცირებული აქედან 7 ადამიანი განიკურნა ხოლო 14 არის გარდაცვლილი და სტატისტიკურად ყველგან აქაც ხანში შეცვლილი ადამიანები არიან უმეტესად დაინფიცირებული ძალიან სამწუხარო შედეგი და ძალიან მიხარია კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას რამდენად კარგად მოახდინა რეაგირება ჩვენ მოყვანობ და დამაყივარ და ამაყივარ რომ მანდაც ჩამოაღწია ამ ხმებმა რომ საქართველოს ძალიან კარგად მოყვავდება მადლობა ძალიან დიდი ლედის ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან ერთად იყავით და გისურვებთ წარმატებებს და ჯანმრთელობას პირველ რიგში კარგად ყოფნას და მალე დაბრუნებას გამოჯანმრთელებულ და ესეთ ბედნიერ საქართველოს. ჩვენ თქვენს ვიდეოს ვაჩვენებთ მაყურებელს, რომელიც ახალისებს ადამიანებს და იმედია კიდევ ერთხელ რაღაც ნუგეშს მივცემთ აი ეს სახალისო ვიდეოებით. ოსტივი უკვე ტელევიზიაა